მოგესალმებით მსმენელებო, მე ახლა ვისაუბრებ ერთ-ერთ ინციდენტზე, რომელიც შეემთხვა ლევან ბერძენიშვილს და რატომ ერიტანს ეს ერი განსხვავებულ აზრს ამ თემაზე ვისაუბრებ. სანამ დავიწყებდი ამ თემის განხილვას, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. რამოდენიმე დღის უკან მოხდა ესეთი შემთხვევა, სადაც ერთ-ერთმა გოგონამ გააჩერა შუა ქუჩაში ლევან ბერძენიშვილი და ესეთი რაღაცა უთხრა, რომ თქვენ არაკაცი ხართო. ასეთი შეურაცხყოფა მიაყენა. შეურაცხყოფა არის ნამდვილად, ეხლა არ შეუგინებია, მაგრამ დამცირება არის ჩვეულებრივ, შენ არაკაცი ხარო. და ეს რაღაცა კამპანიასავით კეთდება, იმიტომ რომ ერთხელ იყო შემთხვევა, ვისაუბრე კიდევაც, რომ მას ლექცია აუკრძალეს კახეთში ერთ-ერთ სკოლაში. აქცია მოუწყეს და ლექციის ჩატარება აუკრძალეს და გინებით გამოისტუმრეს. ერთხელ იყო ესეთი შემთხვევა, რომ ვიღაც ბიჭმა მიმართა ესე, რომ სად ერეკლე, სად ლევანიო, ანუ იცით, მიხვდებოდით რაც იგულისხმა და უკვე გახშირდა ისეთი შემთხვევები, რომ ლევან ბერძენიშვილის ქუჩაში აჩერებენ და ესეთ რაღაცებს ეუბნებიან, ფიზიკურად არ უსწორდებიან, იმიტომ რომ საქართველოში მაინც რაღაც გაგებით ასაკს პატივს სცემენ, იმიტომ რომ ბერძენიშვილი ახალგაზრდა ნამდვილად არ არის, 79 წლის არის. ის რომ იყოს ერთი 45-50 წლის, ჩემი აზრით მას გაუსწორდებოდნენ ფიზიკურად, იქნებოდა ესეთ შემთხვევა. 79 წლის რომ არის, ცოტა ერიდებიან, რომ ფიზიკურად გაუსწორდნენ. Ну მე ასე ვფიქრობ, მაგრამ ჩემი აზრით იქნება ისეთი ადამიანი, რომელსაც არ მოერიდება და ჩვეულებრივ გაუსწორდება ფიზიკურად. უბრალოდ ჯერ არ შეხვედრია, როგორ ჩანს, ლევან ბერძენიშვილი ეგეთ ადამიანს. ანუ ამით რისი თქმა მინდა, რომ ანუ ქართველები იმდენად ვერიტანენ განსხვავებულ აზრს, რომ აი შუა ქუჩაში შეუძლიათ ადამიანი გააჩერონ და შეურაცხყოფები მიაყენონ. ამ დროს რატომ აკეთებენ ამას? მათ არ მოეწონათ ლევან ბერძენიშვილის აზრი ერეკლე მეორესთან დაკავშირებით. ხო, არ მოეწონათ. და ეს არ მოწონება გადაიზარდა იმაში, რომ აქციებიც მოუწყეს და ჩვეულებრივ შეურაცხყოფასაც აყენებენ. ხო, აი ამ ყველაფერში გადაიზარდა ეს, ასე ვთქვათ, ლევან ბერძენიშვილის აზრები. ანუ ან ამათ თუ მიაჩნიათ, რომ ლევან ბერძენიშვილი არის გათხზირებული ადამიანი, გარყვნილი ადამიანი და რაღაცა საქართველოსთვის კარგი არ უნდა ამ ადამიანს, რატომ მუსმერენ? აი ხო საინტერესო არის, ხომ? თუ შენ არ გევასება ეს კაცი, რატომ გაინტერესებს მისი აზრი? თუ არ გევასება ეს კაცი, შენთვის მისი აზრი ხო უნდა იყოს, ასე ვთქვათ, უმნიშვნელო, ხო? რატომ ანიჭებ იმ ხელა მნიშვნელობას, რომ აქციების ჩატარება გიწევს და შუა ქუჩაში შეურაცხყოფის მიყენება და კაცის გაჩერება? აი რატომ გიწევს ეს ყველაფერი, თუ შენთვის ეს ყველაფერი არის, რავი რა, მიუღებელი? რატომ აკეთებ აი ესეთ რაღაცას? აი არ მესმის, ანუ გეგონება, რავი, ან ფულს უხდიანო, ან ეს კამპანიასავით რო დაიწყო, ერთმა რო გააკეთა მერე მეორემ, ერთმანეთს ყვებიან. აი ნუ არ ვიცი. არა და ამ დროს, ნუ რა თქვა, თავისი აზრი დააფიქსირა, ხო, ბერძენიშვილმა, ხო? ზოგს მოეწონა ეს აზრი, ზოგს არ მოეწონა, ხო? ერეკლე მეორე მოღალატე არის, აი ესეთი აზრი დააფიქსირა. ანუ აზრების გამო შუა ქუჩაში უნდა გავაჩეროთ ადამიანები? ეს რატო თქვი, ის რატო თქვი? ხო, მართლა, რავი, სიბნელე ხო არ არის? 21 საუკუნეა, ხო, რავი, ცივილიზაციაში ვცხოვრობთ, ხო? მე მგონი ქართველებს ყოველ შემთხვევაში გვინდა, რომ ვიცხოვროთ ცივილიზაციაში და გვინდა, რომ ევროპული ქვეყანა გქონდეს ჩვენ. ჩვენ ხო რუსეთი არა ვართ, ხო? განსხვავდებით რუსეთისგან და რუსი ხალხისგან. რატომ მიქცევიან ესე? ნუ არ ვიცი, ნუ როგორ არ ვიცი. ქართველები ვერიტანენ განსხვავებულ აზრს, განსაკუთრებით ისეთ რაღაცებს თუ შეეხები, რაც მათთვის არის წმინდა. აი ესეთი რაღაც არის. მე რომ გამოვაცხადო, რომ ჩემთვის ზიგმუნდ ფროიდი არის წმინდა და უცბად ნახო სადღაცაც ვიღაცამ შეაგინა ზიგმუნდ ფროიდს. ანუ რა უნდა გავაკეთო, თქვენი გაგებით რა უნდა გავაკეთო ახლა? ის ადამიანი უნდა მოუძებნო და შეხვდე და ფიზიკურად გაუსწორდე, იმიტომ რომ ჩემს წმინდა ზიგმუნდ ფროიდს, ზიგმუნდ ფროიდზე რაღაცა თქვა? აი ეს გაგება არის ჩვეულებრივ. რომ ვიღაცას რო აკერპებ შენ, ანუ ამ დროს ქრისტიანობა ქადაგებს, რომ ქრისტეს გადა არავინ არ გააკერპო, მაგრამ შენ მაინც აკერპებ,
და იმ კერპზე რაღაცა ცუც იძახიან. არც აგინებენ, უბრალოდ მოღალატეს ან რაღაცა კრიტიკულს იძახიან. შენ ეგრევე ფეთქდები და გინდა რომ იმ ადამიანს ფიზიკურად გაუსწორდე. შენ ჩვეულებრივ ხარ განუვითარებელი, გაუნათლებელი ადამიანი. აი ჩვეულებრივ ეგეთი ადამიანი ხარ, რომელიც სიტყვებზე ეკიდები ადამიანს და სიტყვების გამო შეიძლება ადამიანი მოკლა. და ამ დროს შენს თავს უწოდებ ქრისტიანს. და ქრისტე მოგიწოდებდა რომ არავინ არ გააკერპო ჩემ გარდაო. და ამ დროს საქართველოში მეფეებს აკერპებენ. ანუ ჩვეულებრივ ქრისტიანობიდან გადახვევა ეს მეტი არაფერი. ან ამ ხალხმა არ იცის ქრისტიანობის მნიშვნელობა, ან ფეხებზე კიდია, არ ვიცი. ორში ერთი არის. მოდი თქვენ გამოიტანეთ დასკვნა. ან ფეხებზე კიდიათ მორალი, ან უბრალოდ არ იციან რა. ორში ერთი არის. იმიტომ რომ ისინი როგორც იქცევიან, არც ქრისტიანული არ არის, არც ლიბერალური არ არის და არც ადამიანური არ არის, არც ჰუმანური არ არის. ის არის ჩვეულებრივ ძალადობრივი ქმედება და მეტი არაფერი. ანუ აქცია ჩაატარებს თუ არა, ანუ შენი გადასაწყვეტი არ არის. ქუჩაში რომ აჩერებ კაცს და შეურაცხყოფას აყენებ, აი ეგეც არ არის სწორი. არაკაცი რატო არის? თავისი აზრების გამო არის არაკაცი? ნუ არ ვიცი. ძალიან ბევრი ადამიანის აზრები არ მომწონს მე. როგორც ურთიერთობებში, ისე ჩემს არხზე კომენტარებში და სოციალურ ქსელებში, კომენტარებში ძალიან ბევრი ადამიანის აზრი არ მომწონს, მაგრამ შეურაცხყოფას მე არავის არ ვაყენებ. აი ამით განსხვავდები დანარჩენი ადამიანებისგან. სამწუხაროდ ჩემნაირი უმცირესობა არის, უმრავლესობა ჩემნაირი არ არის. სიტყვებზე ჩვეულებრივ ვარდებიან. განსხვავებულ აზრს ვერ იტანენ. აი საშინად აღეზიანებთ, უნდა რომ მოკლან ეს განსხვავებული აზრი. თუ ლევან ბერძენიშვილი არ ვარგა, აი სიტყვაზე ფიქრობ რომ არ ვარგა ლევან ბერძენიშვილი, მის შეხედულებები შენ არ მოგწონს და გგონია რომ ქვეყნისთვის ეს კაცი კარგს არაფერს არაკეთებს რა, არ იძახის არაფერს კარგს. არ მოусმინო უბრალოდ. რატომ უსმენ? რატომ გაინტერესებს მისი აზრები ლევან ბერძენიშვილმა სადღასაც სტუდიაში თუ გადაცემაში რა თქვა? რატომ ამეჭებ ამ ხელა მნიშვნელობას? თუ შენთვის ის კაცი არარაობა არის. ესე იგი შენ ფიქრობ რომ ის კაცი არარაობა არ არის, ბევრად დიდი ვიღაც არის და მაგიტომ ანიჭებ ამ ხელა მნიშვნელობას. ესე არის ხო? და სიწმინდეებს რო იძახიან, სიწმინდეებს აყენებს შეურაცხყოფას, ანუ ერეკლე მეორე წმინდა რატო არის? აი რატომ არის ქართული ხალხისთვის ერეკლე მეორე წმინდა? ჯერ ერთი ის ქართ-კახეთის მეფე იყო, მთლიანად საქართველოს მეფე არ იყო. ანუ ერეკლე მეორეს იმერეთთან არანაირი კავშირი არ აქვს, არც სამეგრელოსთან, არც გურიასთან, არც აფხაზეთთან. ქართ-კახეთის მეფე იყო და მეორეც, ანუ მეფე იყო ის. ქრისტეს მოციქული კი არ იყო, ან ქრისტე კი არ იყო თვითონ. აი უბრალოდ მეფე იყო ქართ-კახეთის, რომელსაც მემკვიდრეობით ერგო, ბაგრატიონი იყო და იმიტომ. და რატომ არის წმინდა? აი ესე მარტივად თუ ხდებიან ადამიანები წმინდები, რავი, ივანეშვილი შეიძლება გახადონ წმინდა რომ მოკვდება და ივანეშვილზეც თუ იტყვიან რაღაცას, ეგრე უნდა გამოვარდნენ? ანუ აი ეს ლოგიკა არის? ანუ ეს ხალხი ვერ აზროვნებს ჩვეულებრივ რა. თავში აუდევთ, ნუ არ ვიცი, უკუღმართი წვინი აქვთ ჩვეულებრივ. არც ქრისტიანები არიან, არც ჰუმანურები არიან, არც ადამიანურები, არც კარგი ლიბერალები არიან, არც მაგარი ათეისტები არიან, არაფერში არ არიან მაგრები რა. ეს ერი არაფერში არ არიან მაგრები. აი ფაქტი სახეზე არის რა. ინტელექტს რაც ეხება, ეს ერი არაფერში არ არიან მაგრები. დაჟე პოეზია რო პოეზია არის, იმაშიც კი გჯობრიან. დანტესნაირი პოეტი ჩვენ არ ყოლია, არც რავი, უამრავი პოეტი იყო, ედგარ ალან პო. ძალიან ბევრი პოეტი ყავდა დასავლეთ, ხო? როგორიც იყო დანტე, ჰომეროსი, ანუ ესეთი ხო არ ყავდა ჩვენ? კი ჩვენს ყავდა კარგი პოეტები, მაგრამ მაგაშიც არ ვართ ყველაზე საუკეთესოები. ჩვენზე მაგრებიც არსებობენ და ჩამოთვალე ვინც არის ჩვენზე მაგარი. ასე რომ ეს ტყუილი ტრაბახი არაფერს მოუტანს ამერს და ამერმა უნდა ისწავლოს განსხვავებული აზრის მოსმენა, მიუხედავად იმისა რომ მათ ეს არ მოსურთ. უნდა ისწავლონ, იმიტომ რომ ცივილიზებული ადამიანი ესე იქცევა. თუ შენ არ გინდა რომ იყო ცივილიზებული და გინდა იყო ველური, მაშინ გადიტყეში და იცხოვრე ტყეში. ამით დავასრულე ეს ვიდეო. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონა, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ნახვამდის.